ფერებს ფოტოგრაფიასა და მხატვრობაში განსაკუთრებით დიდი როლი აქვს. ფერები ქმნის როგორც გარემოს, ასევე გვიყვება ისტორიას. დღევანდელ ვიდეოში კი მე თქვენ გასწავლით თუ როგორ უნდა შექმნათ ფერების პალიტრა ერთი კონკრეტული ფოტოდან და თუ როგორ უნდა გამოიყენოთ თქვენს მიერ შექმნილი ფერების პალიტრა ამავდროულად თქვენთვის სასურველ ფოტოზე. ეს არის Adobe Photoshop-ის რიგით მეორე ვიდეო გაკვეთილი. ახლა კი გადავინაცვლოთ კომპიუტერში, გავხსნათ პროგრამა და დავიწყოთ ერთად. გავხსნათ პროგრამა. ამ შემთხვევაში მაქვს ორი ფოტო, რომელიც მე თვითონ გადავიღე ერთი ფოტო, ხოლო მეორე ფოტო, რომელიც ჩემთვის სასურველი ფოტოა, სადაც მოვახდენ ფერების პალიტრის შექმნას. შევიტანოთ Ctrl-O ღილაკის საშუალებით, გამოვიძახოთ ფანჯარა და შევიტანოთ ეს ორი ფოტო ერთად პროგრამაში. პირველი არის ჩემს მიერ გადაღებული, ხოლო მეორე არის ყველასათვის კარგად ნაცნობი იან ვერმერის ერთ-ერთი ნახატი. სწორედ ამ ნახატიდან ავიღებ და შევქმნი ფერების პალიტრას და გაჩვენებთ ორ ტექნიკას თუ როგორ ხდება. არსებობს სხვა ტექნიკებიც, მაგრამ ეს არის ორი გამორჩეული ტექნიკა, რომელსაც ფოტოგრაფები ვიყენებთ და არა მარტო ნებისმიერ თქვენთაგან შესაძლოა დაჭირდეს და გამოადგეს ნებისმიერ დროს. ახლა კი დავიწყოთ, დავაწვეთ ფაილ ღილაკს, შემდეგ ჩამოვიდეთ export, ხოლო შემდეგ ბოლოს დავაწვეთ save for web legacy. როდესაც დავაწვევით, აქ გამოვა ბევრი ველი და ამავდროულად ბევრი ფუნქცია, სადაც აბსოლუტურად არაფერი არ გვჭირდება ერთი კონკრეტული ველის გარდა და ეს ერთი კონკრეტული ველი არის colors. colors-ში როგორც ხედავთ არის სამიანი რიცხვი და ეს სამიანი რიცხვი განსაზღვრავს თუ რა ფერების პალიტრა და თუ რა ფერების რაოდენობა შევქმნათ და შეიქმნას. როგორც ხედავთ, რადგან სამიანი აქ ჩაწერილი, შესაბამისად შექმნილია სამი ფერის პალიტრა უშუალოდ ამ ნახატიდან, უშუალოდ ამ ფოტოდან. იმისათვის რომ უფრო მეტი შევქმნათ, აქ ჩავწეროთ ჩვენთვის სასურველი რიცხვი, მაგალითად ამ შემთხვევაში ჩავწერ მე 20 რიცხვს და როგორც ხედავთ, შეიქმნა 20 ფერი უშუალოდ ამ კონკრეტული ნახატიდან და ფოტოდან. ახლა იმისათვის რომ ჩვენ შევინახოთ ჩვენს მიერ შექმნილი ფერების რაოდენობა და პალიტრა, ამავდროულად ვაწვევით პალიტრის მენიუს, ჩამოდივართ სულ ქვევით Save Color Table, ვარქმევთ სახელს, ამ შემთხვევაში დავარქვათ, მოდი, Meta Paint და ვიდრე შევინახავდეთ, ზევით დააწეკით მაუსის მარცხენა ღილაკს, Ctrl-C ღილაკს იმისათვის რომ ლოკაცია დააკოპიროთ, სადაც შეინახება შემდეგ ეს კონკრეტული ფერების პალიტრა და დავაწვეთ Save. ამით გაიმარტივებთ უშუალოდ ამ ფაილის მოძებნას და აღარ დაუწყებთ შემდეგ ძიებას. ამის შემდეგ დავაწვეთ Cancel, ჩვენ უკვე შევქმნით ფერების პალიტრა და გადავინაცვლოთ ჩვენთვის სასურველ ფოტოზე. ამ შემთხვევაში ეს ფოტო, როგორც უკვე აღვნიშნე, არის ჩემს მიერ გადაღებული, არ არის აქ ფერები დარედაქტირებული, არ არის კორექტირებული და ასე შემდეგ, უბრალოდ ექსპოზიცია გასწორებული და ამის შემდეგ უკვე თქვენთან ერთად ვაკეთებ ყველაფერს. იმისათვის რომ გამოვიყენოთ ჩვენს მიერ შექმნილი ფერების პალიტრა, თუ თქვენ შემთხვევაში არ არის გამოძახებული და არ არის გამოტანილი swatch-სგან ყოფილება, ვაწვევით window ღილაკს, ჩამოვდივართ ქვევით და ვრთავთ swatch-ს. ამ შემთხვევაში მე გავთიშე, მაგრამ თქვენთან ერთად ისევ ჩავრთავ ახლიდან და მარჯვენა მხარეს პანელზე, სამუშაო პანელზე გამოჩნდება, ბრძანებების პანელზე გამოჩნდება swatch-სგან ყოფილება. სადაც ჩვენ იმისათვის რომ ჩვენს მიერ შექმნილი პალიტრა გამოვიყენოთ, უნდა დავაწვეთ ზედა მარჯვენა კუთხეს, აქ არის 4 ხაზი, ამ 4-ხაზს, ხოლო შემდეგ დავაწვეთ import swatches. სწორედ ამ დროს, როდესაც ჩვენ დავაკოპირეთ იმ საქაღალდის ლოკაციას, სადაც ჩვენ შევქმნით ფერების პალიტრა, ვაწვევით Ctrl-V ღილაკს და ეს არის ის ლოკაცია, სადაც არის შენახული ჩვენი ფერების პალიტრა. ვაწვევით Load და ავტომატურად მოძებნის იმ საქაღალდეს, სადაც ჩვენ ვიყავით, მაგრამ როგორც ხედავთ, არაფერი არ არის გამოტანილი. არაფერი არ არის გამოტანილი, იმიტომ რომ აქ არის მითითებული ფაილის ფორმატი, რომელი ფაილის ფორმატიც ჩვენ არ შეგვიქმნია, არც გვაქვს იმ საქაღალდეში და შესაბამისად გვაჩვენებს, რომ არის ცარიელი. ახლა იმისათვის რომ ნახოთ ჩვენს მიერ შექმნილი ფერების პალიტრის ფაილი, დავაწვევით ქვედა მარჯვენა მხარეს და ვირჩევთ Color Table. როდესაც ავირჩევთ Color Table, ავტომატურად გამოჩნდება ის ფერების პალიტრის ფაილები, რომელიც ავტომატურად მოყვება Photoshop-ს ან ჩვენ თვითონ შევქმნით. ახლა მოვძებნოთ, რაც ჩვენ დავარქვით Meta Paint, დავაწვეთ Load და ავტომატურად წამოიღო უკვე ეს ფერების პალიტრა. ახლა იმისათვის რომ ჩვენ ვნახოთ ეს ფერების პალიტრა, უნდა ჩამოვწიოთ მარჯვენა მხარეს ეს ველი და გავხსნათ Meta Paint.
ისევ ჩამოვწიოთ და როგორც ხედავთ, აქ არის ჩვენს მიერ შექმნილი 20 ფერის პალიტრა, რომელსაც ახლა ჩვენ გამოვიყენებთ უშუალოდ. ახლა იმისათვის, რომ დავიწყოთ ამ ფერების პალიტრის გამოყენება, ქვედა მარჯვენა მხარეს, სადაც არის layer განყოფილება, უნდა შევქმნათ gradient map-ი. დავაწვეთ და შევქმნათ gradient map-ი, დავაწვეთ თვითონ gradient map-ის wells, გადავიდეთ basic განყოფილებაზე და ავირჩიოთ შავიდან თეთრის მიმართულებით gradient. დავაწვეთ OK და როგორც ხედავთ, შეიქმნა უკვე gradient map-ი. ახლა იმისათვის, რომ ჩვენ აქ ჩვენთვის სასურველი ფერები გამოვიყენოთ, პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ თუ რა დანიშნულება აქვს gradient maps. გავხსნათ ისევ gradient map-ი და აგეხსნით რა ხდება gradient map-ის შემთხვევაში. Gradient map-ის შემთხვევაში მარცხნიდან მარჯვნივ მიმართულებით გვაქვს ბნელი ადგილი, ეგრეთ წოდებული შავი, ხოლო მარჯვნივ გვაქვს ნათელი ადგილი, ეგრეთ წოდებული თეთრი. ხოლო შუაში გვაქვს midpoint-ი, ეგრეთ წოდებული gray, რომელიც აგრეთვე აუცილებლად გვჭირდება ფერების კორექციისას და ამავდროულად გრადაციისას. ახლა ჩვენ უნდა შევქმნათ აქ რამოდენიმე წერტილი, რომელ წერტილებზეც ჩვენ გავანაწილებთ ჩვენს მიერ შექმნილი ფერების პალიტრიდან ფერებს. ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული თუ რა რაოდენობის ფერებს გავანაწილებთ. ამ შემთხვევაში მოდი გამოვიყენოთ პირობითად 6 ფერი და შესაბამისად შევქმნათ 6 წერტილი. იმისათვის რომ შევქმნათ ჩვენთვის სასურველი წერტილების რაოდენობა, როდესაც მივიტანთ მაუსის კურსორს gradient-ის ველზე, უნდა დავაწვეთ ერთხელ მარცხენა ღილაკს. როდესაც დავაწვევით, ხედავთ შეიქმნა 1, 2, 3 წერტილი. 3 წერტილი უკვე შექმნილია, გავაგრძელოთ თარელ ადგილას, ნებისმიერ ადგილას დავაწვეთ, გვაქვს 3 და 3, ანუ 6 ჯამში. ახლა იმისათვის რომ ეს ყველაფერი დავაბალანსოთ და გავათანაბროთ, მეორე წერტილს აურჩიოთ ლოკაცია 20, შემდეგ წერტილს აურჩიოთ ლოკაცია შესაბამისად 40, შემდეგ წერტილს 60, შემდეგ წერტილს კი 80. შესაბამისად ბოლო წერტილიც არის ლოკაცია 100-ზე. ახლა ესენი ავტომატურად, როდესაც ჩვენ დავიწყებთ ფერების გამოყენებას და პალიტრის გამოყენებას, ავტომატურად შეიცვლება ისევ, მაგრამ და იმისათვის რომ თავიდანვე კარგად და სწორად დავიწყოთ ფერების განთავსება და კორექცია ამ წერტილებზე, ასე გადავანაწილებთ. შესაბამისად, თუ გამოიყენებთ უფრო მეტ წერტილს, 0-დან 100-მდე გადაანაწილეთ შესაბამისად ეს წერტილები. როგორც უკვე აღვნიშნე, პირველი წერტილი არის ყველაზე ბნელი და მუქი, იმისათვის რომ აქ გავათავსოთ შესაბამისად იმ ჩვენს მიერ შექმნილი ნახატიდან, ფერების პალიტრიდან ფერი, მუქი ფერი, ავიღოთ ყველაზე მუქი ფერი, რაც გვაქვს ამ პალიტრიდან. ამ პალიტრიდან ყველაზე მუქი ფერი, რაც გვაქვს, არის მესამე ფერი და ეს ფერი, როგორც ხედავთ, დავაწვეთ მაუსის მარცხენა ღილაკით. შემდეგ გადავიდეთ ფერების პიკერის განყოფილებაში და brightness-ი, როგორც ხედავთ, არის 7-ზე, დავაკოპიროთ 7, Ctrl+C, ამ პირდაპირ ჩავწეროთ location-ის განყოფილებაში და wells-ში რიცხვი 7-იანი. როგორც ხედავთ, როდესაც 7-იანი ჩავნიშნეთ და ჩავწერეთ, შესაბამისად აქ შეიცვალა და მოხდა ცვლილება. აი ახლა ჩავწერ 0-იანს, როგორც იყო სტანდარტულად და ნახავთ, რომ დაუბრუნდა საწყის წერტილს. როდესაც ჩავწერთ 7-იანს, უშუალოდ აი ეს ფერი, რომელსაც ახლა ჩვენ ვიყენებთ, ამ კონკრეტულ წერტილებში და დეტალებში განთავსდა და ეს ფერი, როგორც ხედავთ, უფრო შუქჭდილის მიმართულებით მიდის უკვე. ახლა კი გამოვიყენოთ შედარებით ნათელი, უკვე ვიწყებთ შედარებით ნათელისკენ სვლას, შედარებით ნათელი ფერი და მოდი შედარებით ნათელი ფერი ამ შემთხვევაში იყოს აი ეს ფერი. მაგრამ ჩვენ როდესაც ვიცით უკვე ჩვენს მიერ გადაღებულ ფოტოში თუ რა ფერის შესაძლოა იყოს უმეტესად ესა თუ ის დეტალი, შეგვიძლია უკვე შესაბამისად გამოვიყენოთ სხვადასხვა ფერები, მაგრამ მე უშუალოდ გიხსნით ამავდროულად ტექნიკას, თუ რა ტექნიკით მუშაობს ეს და ამავდროულად მე თქვენ თვითონ უნდა მოირიგოთ თქვენს თავზე თუ როგორ გამოიყენებთ ამ ტექნიკას. ამ შემთხვევაში ავიღოთ ეს კონკრეტული ფერი, ისევ გადავდივართ color picker განყოფილებაში. აქ როგორც ხედავთ, brightness-ი არის უკვე 18-ზე, ვაკოპირებთ ამას, ვაწვევით OK და შემდეგ location-ში უთითებთ 18-ს. და როგორც ხედავთ, ეს წერტილი დადგა 18-ზე, როდესაც ჩვენ 20-ზე გვქონდა დაყენებული. შემდეგი მესამე წერტილი ავიღოთ შედარებით უკვე ღია ფერი. ეს ფერი უკვე არის და ავიღოთ color picker-ი ისევ brightness-ში დავაკოპიროთ ანალოგიურად 43. ავტომატურად დადგება 43-ზე ეს წერტილი. ახლა კი დავაწვეთ ისევ და ავიღოთ კიდევ უფრო ღია ფერი და უფრო ნათელი ფერი. ამ შემთხვევაში ავიღოთ ეს ფერი
ისევ გადავდივართ და ანალოგიურს ვიმეორებთ მუდმივად, სანამ არ დავასრულებთ. ვაკოპირებთ 67-ს. შემდეგი რაც დარჩა არის კიდევ უფრო ღია ფერი, ეს არის color picker-ში 79-ზე. დავაყენოთ 79-ზე და სულ ბოლო ყველაზე ნათელი წერტილი რაც არის ამ შემთხვევაში, ეს არის გამოვიყენოთ ეს ფერი. 95-ზე როგორც ხედავთ, დავაყენოთ 95-ზე და დავაწვეთ OK. ახლა კი შეგვიძლია ვნახოთ, ვიდრე პატარა ცვლილებებს შევიტანდეთ კიდევ თუ როგორ იყო იქამდე და თუ როგორ არის ახლა. ჩვენ როგორც ხედავთ, ჩემს მიერ გადაღებულ ფოტოზე გვაქვს რამოდენიმე ძირითადი ფერი, პირობითად ლურჯი, ყავისფერი და მწვანე ფერი პირობითად და ჩვენ შეგვიძლია აქ ფერების განთავსებისას დავიწყოთ მუშაობა ლურჯში, პირობითად ყავისფერში, ღია ყავისფერში და ასე შემდეგ. მაგრამ შეგვიძლია უშუალოდ ერთ კონკრეტულ ფერების გრადაციას გავყვეთ და გამოვიყენოთ მაგალითად როგორც იყო ამ შემთხვევაში ძირითადად ყავისფერის მიმართულება. და როგორც ხედავთ, თავისებური ეფექტი მიიღო, გახდა უფრო განსხვავებული და ფერებმა თლიანად გარდაქმნა, ასე ვთქვათ, ფოტო თავიდან ბოლომდე. ახლა იმისათვის, რომ თან უფრო მეტი ბუნებრივობად შევძინოთ ამ ყველაფერს და თან ამავდროულად არ იყოს ძალიან არარეალური და ძალიან რადიკალურად განსხვავებული, შეგვიძლია გამოვიყენოთ opacity ველი და დავწიოთ გამჭვირვალეობა. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ რა პროცენტულ მაჩვენებელზე დავაყენებთ ჩვენ opacity-ს, ზუსტად იმ რაოდენობით გამოიყენებს gradient map-იც ფერებს ჩვენს ფოტოს. ეს ამ შემთხვევაში gradient map, როგორც ხედავთ, არის მოთავსებული ჩვენი ძირითადი ლეიერის ზევით და ყოველთვის უნდა იყოს ზევით მოთავსებული ის ლეიერი, რომელიც სადაც ჩვენ შეგვაქვს ცვლილება. აი შევიტანოთ მცირედი ცვლილება პროცენტულ მაჩვენებელში ჩვენი opacity-ს. ამ შემთხვევაში მე მაგალითად დავტოვებ პირობითად 64-ზე, რაც მწვანემ უფრო წარმოიწია შედარებით წინა პლანზე, ლურჯით შედარებით უფრო შესამჩნევი გახდა და შეგვიძლია ვნახოთ თუ როგორ იყო იქამდე და თუ როგორ არის ახლა. ეს არის ერთ-ერთი ტექნიკა ფერების კორექციის და გრადაციის. ჩვენს მიერ გადაღებულ ფოტოზე შეგვიძლია ნებისმიერი ფოტოდან შევქნათ ეს ფერების პალიტრა და შემდეგ გამოვიყენოთ, მაგრამ ეს კონკრეტული ხერხი რაც მე გაჩვენებთ ანიშნავს იმას, რომ აქ დასრულდა ყველაფერი. ჩვენ ისევ შეგვიძლია გავხსნათ gradient map-ი და თქვენ თვითონ შეგიძლიათ აქ ჩაატაროთ მაგალითად წდები. ეს არის შავი მხარე და ბნელი წერტილები და როგორც ხედავთ, თუ გავწევთ, უფრო გაღიავდება, თუ წამოვიღებთ, შედარებით უფრო გამუქდება. აი ამ ყველაფრის ცვლილება თქვენ თვითონ შეგიძლიათ მოახდინოთ და დაიწყოთ და თქვენთვის ასურველი და მისაღები როგორც იქნება ისე გააკეთოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც გქონდა დავაყენოთ და დავაბრუნოთ საწყის წერტილზე. აი აქ ნათელი წერტილებით შეგვიძლია შევცვალოთ და გამოვიყენოთ და გადავინაცვლოთ შემდეგ ხერხზე ამავდროულად და ვნახოთ თუ როგორ მუშაობს შემდეგი ხერხი. ზუსტად ანალოგიურად ხდება, როდესაც შექმნით ფერებს gradient-ზე გამოყენება ამ ფერების, უბრალოდ ტექნიკაა შედარებით განსხვავებული, უბრალოდ ამ ტექნიკასაც აგიხსნით და ეს ტექნიკა შემდეგ შეგიძლიათ გამოიყენოთ და იხელმძღვანელოთ ამ ტექნიკითაც თქვენ. ესე იგი, გადავიდეთ ისევ პირველ ფოტოზე და ამ შემთხვევაში შევქმნათ ფერები, მაგრამ ეს ფერები იქნება უკვე ჩვენს მიერ არჩეული და არა პროგრამის მიერ არჩეული, როგორც პირველ შემთხვევაში აგურჩია თვითონ პროგრამა. ახლა იმისათვის, რომ ამ მეორე ტექნიკის განხორციელება დავიწყოთ, ქვევით layer განყოფილებას შევქმნათ ახალი ლეიერი, როგორც ხედავთ, დაემატა სუფთა ცარიერი ლეიერი და დავიწყოთ იმ ფერების შექმნა, რომელიც ჩვენ მოგწონს უშუალოდ ამ კონკრეტული ფოტოდან და ნახატიდან. ავირჩიოთ ხელსაწყო brush და ამის შემდეგ დავიწყოთ იმ ფერების შექმნა, რომელიც უშუალოდ ჩვენ მოგწონს. მოდი ავიღოთ შედარებით მუქი და ბნელი ადგილებიდან, კლავიატურაზე დავაწვეთ Alt Relax და ავტომატურად გამოვა eyedropper ხელსაწყო და მაუსის მარცხენა ღილაკს დავაწვეთ ერთხელ. როდესაც შეიქმნება, ჩვენ აუცილებლად მოვიდგეთ ჩვენს მიერ შექმნილ layer-ზე და უნდა დავიწყოთ ფუნჯით ფერის დახატვა. ჩვეულებრივ მაუსის მარცხენა ღილაკს დავაწვევით და მარცხნიდან მარჯვნივ მიმართულებით შევქმნით დავხატავთ ფერს. ისევ კვლავ ვაგრძელებთ ტრადიციულად Alt ღილაკი. ავიღოთ ამ შემთხვევაში ლურჯის ღია ტონალობა. დავხატოთ ისევ ჩვენთვის ასურველი ფერი, შედარებით მუქი ლურჯი, შემდეგ ავიღოთ ოქროსფერი, შემდეგ ავიღოთ ღია მოყვითალო ფერის, შემდეგ ავიღოთ თეთრში გარდამავალი ფერი, შემდეგ ავიღოთ კიდევ უფრო ღია ფერი და შეგვიძლია ავიღოთ
თეთრი ფერი. აი როგორც ხედავთ, შეიქმნა ფერების ის ჩვენთვის სასურველი პალიტრა, რომელიც უშუალოდ ჩვენ გვსურდა და ჩვენ მოგწონდა იმ კონკრეტული ნახატიდან და ფოტოდან. სწორედ ამ ფერების გამოყენება შესაძლებელია უკვე ანალოგიურად თუ თქვენთვის ეს სასურველი და მისაღები იქნება. მაგრამ ამავდროულად ჩვენ აქ ფოტოზე გვაქვს ერთი ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი ფერი, რომელიც განსაზღვრავს როგორც სახის, აგრეთვე ტუჩების ფერს, ეს არის წითელი ფერი, არ დაგვავიწყდეს. გამოვიყენოთ წითელი ფერის და გვაქვს წითელი ფერის პალიტრაში. ეს იყო მეორე ტექნიკა, თუ როგორ ხდება ამ ფერების შექმნა და ფერების პალიტრის შექმნა და შემდეგ გამოყენება. თუ ეს ვიდეო თქვენთვის საინტერესო იყო და მოგწონთ კონტენტი, აუცილებლად გაუზიარეთ მეგობრებს, გააზიარეთ სოციალურ ქსელებში, გამოიწერეთ არხი და რა თქმა უნდა მოიწონეთ. დღეს სულ ეს იყო, დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამ.